სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ჩვენთან არის ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო, ძმანო და დანო. დღეს ვინც მოусმინა წმინდა წერილს, მოისმენდა შემდეგ სიტყვებს. ნათელი გვამისა თვალია, უკენ თუ თვალი შენი ნათელი იყოს, ყოველი გვამი შენი ნათელი იყოს და უკენ თუ ნათელი შენი ბრნელი იყოს, ყოველივე გვამი შენი ბრნელი იყოს. წმინდა თეოფანე დაყუდებული ამბობს, რომ ამ შემთხვევაშიო იგულისხმება, რომ ნათელი გვამისათვის ეს არის გონება. და თუ ადამიანის გონება არის სუფთა და რაც თავარი არის უბრალო, მაშინ ადამიანს შინაგანი ნათელი გააჩნია და ეს ნათელი კიდე უფრო მეტად ნათლდება და ხდება კაშკაშა, როდესაც ღვთის მადლის ნათელი შეეხება მას. და რას გულისხმობს ნათელი გვამისა თვალი? ჩვენ გაგვაჩნია გრძნობის, შეგრძნების ორგანოები. ეს არის თვალი, ური, ეს არის ყნოსვა, ეს არის შეგრძნება, ეს არის ჩვენი ბაგეები, მთლიანად, ასე ვთქვათ, ხახის აპარატი. ამ ორგანოებით ჩვენ აღვიქვამთ და შევიგრძნობთ გარე სამყაროს. ამ ორგანოებით ჩვენ აღვიქვამთ და ურთიერთობთ ადამიანთან. და აი ამ გრძნობის ორგანოების აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ადამიანის სულიერი მდგომარეობისათვის. და თუ გრძნობის ორგანოები ინარჩუნებენ სისუფთავეს, მაშინ გულიც სუფთა რჩება და ადამიანის გონებაც, ანუ მისი სულიც, ისიც არ ნაგვიანდება. მამები ამბობენ, რომ გონებაო სწრაფად ნაგვიანდება და სწრაფად იწმინდებაო. გული ძიმედ ბინძურდება, მაგრამ ძალზე რთულად და მძიმედ იწმინდება. და აი ჩვენ დღეს იმდენ რამეს ვეხებით და იმდენი, ესე ვთქვათ, სულის დამნაგვიანებელი შემოდის ჩვენში, რომ საოცარია როგორ უძლებს ამას ადამიანის სული და ადამიანის გონება. თუ დავაკვირდებით ჩვენ, აი რას ხედავს ჩვენი თვალი, აი დავაკვირდებით ერთი დღის განმავლობაში, აი რას უყურებთ ჩვენ. განსაკუთრებულად ახალგაზრდები.
თუ დავაკვირდებით აი რას ისმენს ჩვენი ყური. როგორ საუბრობთ ჩვენ, რას მეტყველებს ჩვენი ბაგეები. ჩვენ მივხვდებით, რომ ეს ყოველივე ჩვენ სულს ამძიმებს, ანაგვიანებს, ჭუჭყი შემოაქვს და აი ხო სრულებით ბუნებრივია, როდესაც სახლი არის დამტვერილი და დაულაგებელი და ნაგვიანი, ამ სახლში რაღაცა არასასიამოვნოა ყოფნა. ამგვარ სახლში შესაძლებელია, რომ რაღაცა დაავადება გავრცელდეს. ამგვარ სახლში არაფერი, ყველაზე საუკეთესო ნივთიც და ძვირფასი ნივთიც ის მოსჩანს უღიმღამოდ და ესე იგი მის სილამაზეს ვერაფრით ვერ მიხვდები. და აი ასე არის სულიც ქრისტეს მიერ საყვარელი. აი სულში თუ შემოდის ნაგავი, აი ჭუჭყი უკაცრავად ამ სიტყვას ხმარობ სულის მიმართებაში. და როცა თუ შემოდის აი ეს ჭუჭყი, მაშინ აი რაც არ უნდა საუკეთესო და კარგი იყოს ამ სულში, ის ყველაფერი არის გაფერფთალებული. ყოველივე არის მიზან დაკარგული. არ მოსჩანს და რაც თავარია ის ვერ ასრულებს თავის ფუნქციას. ფუნქციას, რომ სიხარული მოუტანოს ადამიანს საკუთრივ პიროვნებას და ასევე სხვასაც. და რაც თავარია ასეთი სული ღმერთთან ურთიერთობას არის მოკლებული. ვერ ურთიერთობს ის ღმერთთან. იმიტომ რომ ის ნათელი, რომელმაც თლიანობაში მთელი ადამიანის სხეული უნდა ამყოფოს, განათებულად უნდა ამყოფოს ღვთისმსახურებაში და რაც თავარია სხეულს სულთან ერთად ენიჭება დიდება ღვთისაგან და ამ დიდების ანალეგს, ღვთაებრივი დიდების ანალეგს ჩვენ ხედავთ წმინდანთა სხეულებში, რომ აი როგორც წმინდანების ნაწილები არიან სასწაულთ მოქმედი, არიან მაკურნებელი, არიან სულიერი მხნეობის და სიმშვიდის მომნიჭებელი სარწმუნოებით მისულ მორწმუნე ადამიანებისათვის, აი ამ ყოველივეს აკუთვნებს ჩვენი სულიც და სხეულიც. ჩვენი სხეული გაიზიარებს დიდებას, რომელსაც ღმერთი მიანიჭებს მართალ და მორწმუნე ადამიანის სულს. და ჩვენი სული გაიზიარებს დაცემულობას და ვნებიანობას და სიბინძურეს ჩვენი სხეულისა. და აი ამგვარად წარდგება, როდესაც წარდგება ღვთის წინაშე, სხეულისთვის დამახასიათებელი და მისთვის, ესე თქვა, აი რასაც სხეული არ ცდილობდა, რომ შეწინააღმდეგებოდა ვნებას, ცოდვას, აი ეს ყველაფერი როგორც დამღა, ისე იქნება ასახული ჩვენ სულზე.
უпростоრად ჩვენ სულიერ სხეულზე. აი ასტრალურ სხეულზე, რომელთაც ჩვენ წავდგებით ღვთის წინაშე. სამარადისო განკითხვისათვის. და აი ეს უნდა გვახსოვდეს ქრისტეს მიერ საყვარელო და ამიტომაც ზოგჯერ მორწმუნე ადამიანები ფიქრობენ, რომ აი ნუ რა მოხდა ახლა მე იქ რაღაცას ვუყურე, რაღაცას შევხედე, რაღაცა ასე ვთქვათ მე ამ გულისხმობ იქ ერთხელ რაღაცას მოხდას. არამედ რაც აი შეიძლება აი ჩვენ ჩავთვალოთ, რომ ეს ნუ ყველა ასე აკეთებს და რა მოხდა ახლა ამაში, რა არის ცუდი. მინდა გითხრათ, რომ ცუდი ის არის, რომ ჩვენი აი შინაგანი მდგომარეობა ნელ-ნელა აი ამ შემოსული თვალიდან, ყურიდან, შეგრძნებიდან, ემოციიდან შემოსული შეგრძნებებით დაგვიანდება. ყველაზე მარტივს ვიტყვია ჩვენ სრულებით მარტივი არ არის ეს ძალიან ძიმე ცოდვა, მაგრამ რასაც ჩვენ მარტივად მივიჩნევთ და ძალიან იოლად ვაკეთებთ. აი რომ ავიღოთ განკითხვა და ჭორაობა. აი რომ ავიღოთ ჩვენი არ ვიცი აი ნებისმიერი რასაც ტელევიზია, რა ვიცი, პრესა, ინტერნეტ სივრცე ნახავთ, რომ ყველანი ვარ დაკავებულები, ესე იგი განკითხვით და ჭორაობით და აი რა ვიცი ტყუილ მართალის ესე თქვა გაზიარება გავცემებით. და აი ჩვენი სულის მდგომარეობა ამისაგან ძიმდება და ზოგჯერ ჩვენ ვერ ხვდებით რატო ვარ დამძიმებული, რატომ შფოთავს ჩემი სული, რატომ წუხარ მე, რატომ არა მაქვს რაღაც სიხარულს ვერ განვიცდი, რაღაც ცხოვრებამ ფერმფრთალი მეჩვენება, ძიმე არის ყველაფერი, არაფერი აი სიხარულს ვერ ვძნო. აი ხშირად მიზეზი ამაში არის ქრისტეს მიერ საყვარელი. და აი ასეთი დამძიმებული მდგომარეობები ჩვენ ერთმანეთთან ვურთიერთობთ მერე და ერთმანეთში კარგს ვერ ვხედავთ. იმიტომ რომ არ შეგვიძლია ეს უნარი ამ განკითხვამ და ამ ტყუილმა დაგვაკარგინა, რომ ერთმანეთში დავინახოთ კარგი. და ეს საშიში მდგომარეობაა, მინდა გითხრათ, ეს არ არის იოლი მდგომარეობა, იმიტომ რომ ნათქვამი არის წმინდა წერილში, როგორი განკითხვითაც განიკითხავო, ისე თითქოს შენ განიკითხო. და ყოველ სიტყვაზეო, ამაო ნათქვამზეო კაცმა პასუხი აკოსო ღვთის წინაშე. და აი ამას ჩვენ არ ვაქცევთ ასრულებით ყურადღებას. ეს თითქოს აი პირიქით რა მინდა თქვა, კარგ იმად ითვლება აი ტონად რაღაცა გადმოდგე და ვიღაცა თითქოს ამხილო, თითქოს, მაგრამ სულიერი ცხოვრებაში არის რამოდენიმე ესეთი კანონი. ამები ვდალებენ, რომ რასაც ვიღაცა გეტყვისო, იმას ნუ დაუჯერებ. ანუ მოსვენილზე არის ასე ნათქვამი, მეორე ადამიანზე ვიღაცამ რაღაცა გითხრას, რომ იმას ნუ დაუჯერებ და ნუ იმ განწყობით
საკუთარ თავს იმ ადამიანისადმი ნუ განაწყო. შენ თვითონ იქონიე საკუთარი დასკვნა ამ ადამიანთან ურთიერთობის გამოცდილება. და უფრო მეტი არის ნათქვამი წმინდა წერილში. ნუ იჩქარებ თვალი დანახული მიიტანო სამსჯავროსეო. და კიდევ ერთი რამ არის. გაიგე ვიღაცაზე რამეო. შენში დარჩეს. ნუ გეშინია არ აგაფეთქებს. აი როგორი არის სულიერი ცხოვრების კანონები ქრისტეს მიერ საყვარელო და ჩვენ დღეს ვიქცევით უკაცრავად აი როგორც ისტერიული განწყობის მქონე ადამიანები. აი დავაკვირდეთ ჩვენ. აი ჩვენი საუბარი დღეს ხშირად აი ტელევიზიიდან რომელიც მოდის კი არ გავს საუბარს დარბაისელი და დასრული ადამიანებისა. თუმცა შეიძლება წლოვანება დიდი ქონდეს. ხშირად გავს ჭიჭყინს ჩამოუყალიბებელი მოზარდებისა. და ეს ეხება კაცს, ქალს და ყველაში აი ამგვარი მდგომარეობა არის და აი ასეთი მდგომარეობა ყალიბდება. და ჩვენ გვინდა რომ გქონდეს სიხარული და გქონდეს ურთიერთ მიმართ კეთილგანწყობა. არ გვექნება, ვერ გვექნება. სანამდე არ შეიცვლება ჩვენი სულიერი მდგომარეობა. აი ეს უნდა გავაცნობიეროთ ქრისტეს მიერ საყვარელოს და ჩვენ ეკლესიის წევრებს, ქრისტიანებს გვაქვს ამაში პასუხისმგებლობა დიდი. იმიტომ რომ ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, ჩვენ არ შეგვიძლია წავიკითხოთ როგორც დარიგება წმინდა წერილის, მამების და ჩვენ უნდა მოვინდომოთ. და იმათ, ვინც არანაირი შეხება არ აქვს, არც წმინდა წერილთან, არც ეკლესიასთან, არც მამათა სწავლებასთან, იმათ პასუხსაც ვერ მოთხოვ. ვერ მოთხოვ პასუხს, მაგრამ ჩვენ შევეცადოთ გავაკეთოთ. და თუ ჩვენ შევეცდებით, მაშინ ცოტათი მაინც ხო გაუმჯობესდება მდგომარეობა. თუ ჩემი მდგომარეობა გაუმჯობესდა, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემს გვერდით ვიღაცასაც შეუმსუბუქდება რაღაცა. და აი ამაზე ვიზრუნოთ ქრისტეს მიერ საყვარელო. და ვიფიქროთ და მოვინდომოთ ქრისტეს ცნებების აღსრულება. და არა მხოლოდ სიტყვიერად ვერ გვას ჩვენ ქრისტიანები და ეკლესიური ადამიანები. მერთმა დალოცვილი და გახარებული ნაყოფი თქვენ და სრულიად საფარველო.